მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის არხი mycrazyhands. დღეს გადავწყვიტე წავსულიყვი ბორჯომში. როგორც იქნა გამიჩდა თავისუფალი დრო, ვარ დიდუბის ავტოსადგურზე. როგორც ხედავთ, დუშინიარი ყველგან, ხოდა დრო დაგჭირდება იქ რომ ჩავიდე დაახლოებით 2-დან 2.5 საათამდე. მივდივართ გაურჩერებლად, ამიტომ დარჩენილიყავთან ერთად და ნახოთ რა დღემელის. ჩამოვედით და უკვე ხიდზე ვართ. მოვედით. პრინციპში აქედან არის შესასვლელი პარკში. ხო და დავიწყოთ ჩვენი ეგეთი პატარა ტური. ეგეც ვთქვარი. ახლა მოვედით, წყალს გავსინჯავ. ნახეთ რა მაგარი ჩანჩქერია. მე ახლა მინდა გავსინჯო, წყალი როგორია საერთოდ, ცივი თუ თბილი თუ როგორი. არა მგონი, აუ, ფეხი. так აუ რა ცივია. იქით ვერ გადავალ. მაგარ დავსველდები. იმედია კარგად ჩანს ყველაფერი. ნახეთ, ალბათ ძალიან დიდი წყალი იყო და მოქონდა ძალიან ბევრი ხე. წარმოვიდგინეთ რა ძალა არის. რა თქმა უნდა, ადგილები არის არაჩვეულებრივი. ძალიან ლამაზი, მაგარი ჰაერია. 1-2 დღის წინ, როგორც ჩანს, იყო აქ წვიმა, მაგრამ დღეს კაი ამინდი ავარჩიე. ქარი არის დაახლოებით 2 მეტრამდე წამში. ხედები არის არაჩვეულებრივი. რა თქმა უნდა, ერთი დღე ძალიან ცოტაა. საერთოდ თუ გინდათ მაგალითად დაისვენოთ, მე უეჭველი წამოვიდოდი კარვებით, სადმე აი ამ ცენტრალური გზიდან გადავიდოდი სადმე ტყეში და იქ გავრჩერდებოდი. მეგობრებო, თქვენ წარმოიდგინეთ, დაჟა აქა, ეგეთ ლამას ადგილს ვიღაცა ღორი დატოვა თავისი ბოთლი და ჩიფსის პარკი. ნუ პროსტა ღორი რა. შო, ნახავ, ნაგავს და გადავყრი. აჰა, კიდე ერთი ღორი. დალიე, შეჭამე, აიღე და ჩააგდე რა, დედა. ნეტა ვინმე სესმოდეს ეგა. ალბათ უნდა დაიჭირო და შუბზე დაუწერო. აი აქ არის ეგეთი ბასეინები, გოგირდის წყლითა. და 5 ლარი ღირს შესვლა. მე არაფერი არ წამომიღია და უკვე ვერ იმასიზავ, ვერ ჩავალ. ნებისმიერ შემთხვევაში ახლა გზა ადის ზევით და მე საბაგიროთი ჩამოვალ.
შევგეთ ჩამოვედით მეგობრებო. კაი ხედები ვნახეთ. კაი ამინდია. უკვე ქვევით ვართ. თითქმის ახლა ხიდს გავსდებით და ვიქნებით უკვე ძირითად ტრასაზე. იმედი მაქვს ჩემი ვიდეო იყო თქვენთვის საინტერესო, სასიამოვნო. თქვენც იმხიარულეთ. თქვენ როგორც ყოველთვის დარჩით ჩემ მათთან ერთად, დააჭირეთ like, share და subscribe. ახალ შეხვედრამდე, თევზაობაზე. ხო, თევზაობაზე. კარგად მეგობრებო.